დღემშვიდობისა ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს. მე ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია ვარ. ამ დროიდან ჩვენს ერთგულ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს და არა მარტო მათ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 557 98 55 88. დღეს ჩვენ საზოგადოებას ამ გადაცემაში ძალიან მნიშვნელოვან კითხვაზე მოუწევს პასუხის გაცემა. მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა? ეს იქნება ინტერაქტივის მთავარი თემა. მე გთხოვთ უმორჩილესად, რომ მხოლოდ პასუხი გაგვცეთ დიახ ან არა, შეფასებითი ნაწილი გადავდოთ სხვა გადაცემებისთვის, სურს რომ ბევრ მაყურებელს ან მსმენელს მიეცეს ეთერში დაკავშირების შესაძლებლობა, ამიტომ მოკლე პასუხს გთხოვთ, მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა. ეს დღეს ჩვენ საზოგადოებაში ყველაზე აქტუალური საკითხია და ობიექტივმა გადაწყვიტა საზოგადოების წევრებს კითხოს ამასთან დაკავშირებით აზრი. ჩვენ ძალიან ბევრ დარღვევას წავაწყდით არჩევნების დღეს, შემიძლია დავიწყოთ ჩამოთვლა იმ დარღვევებისა, რომელიც გამოვლინდა მარკირების სითხე ან თავისით ქრებოდა და იშლებოდა რამდენიმე წუთში, ან მის ნაცვლად წყალი იყო ჩასხმული, უბნებზე ხდებოდა თანხების დარიგება, აგრეთვე მოქალაქეების ნაწილს ხმა უკვე მიცემული დარჩა, დახვდა, როდესაც უბნებზე მივიდნენ, ანუ სხვებმა გააკეთეს არჩევანი კონკრეტული მოქალაქეების ნაცვლად. გავაგრძელებ შემდეგ ჩამოთვლას. ზარია, გისმენთ? გამარჯობა, თილია. გამარჯობა. დიახ ან არა, თქვენი აზრით? არა. არა, მიღებულია პასუხი. მადლობა თქვენ ზარისთვის, ქალბატონო. 557 98 55 88. მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა? ეს არის ინტერაქტივის მთავარი შეკითხვა დღეს. მოკლე პასუხს გთხოვთ თითოეულ თქვენგანს. გამოვლინდა კარუსელის ფაქტები, არაერთი ათასობით იყო ასეთი, როდესაც ერთი ადამიანი, ერთი პიროვნება მრავალჯერ აკეთებდა არჩევანს. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. რა თქმა უნდა გაყალბდა. მიღებულია თქვენი პასუხი. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის, ქალბატონო. 557 98 88 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. მიგაჩნიათ თუ არა რომ საქართველოს საპარლამენტო არჩევნები გაყალბდა? ეს იქნება დღეს ჩვენი შეკითხვა. კოორდინატორების და აგიტატორების მობილიზაცია იყო ყველა უბანზე და გარკვეული სიებით ხდებოდა არჩევნებზე მისული ადამიანებისთვის, არჩევნებზე მისული ამომრჩევლების აღრიცხვა, მათი სიები ჰქონდათ, რაც პირადი მონაცემებია და არც ერთ პარტიას არ უნდა ჰქონდეს, ეს კანონდარღვევაა. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. როგორია თქვენი პასუხი? არა. არა, მიღებულია თქვენი პასუხი. დიდი მადლობა ზარისთვის. პირადობები ვიცით რომ ძველი ლამინირებული პირადობები არსებობდა მოსახლეობის საკმაოდ სოლიდურ ნაწილში და ამ პირადობებით ოფიციალურად ხმის მიცემის უფლებას თითქოს არ აძლევდნენ ამომრჩევლებს, მაგრამ თავიანთ მომხრეებს კონკრეტული პარტიის წევრები შესაძლებლობას აძლევდნენ რომ ძველი პირადობით კვლავ მიეცათ ხმა. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა. როგორია თქვენი პასუხი? გაყალბდა არჩევნები. მიღებულია თქვენი პასუხი, დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. დაფიქსირდა არაერთი შემთხვევა სასაცილოა ნამდვილად, როდესაც კაცი ქალის პირადობის მოწმობით ცდილობდა ხმის მიცემას. ალბათ რაღაც შეეშალათ, ან ბევრი პირადობა ჰქონდათ და სიჩქარეში ვეღარ გათვალეს. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით. თქვენი პასუხი? არჩევნები. ჩემი პასუხი ორნაირია. მოკლე პასუხი გთხოვთ. დიახ ან არა? ამერიკაში და ევროპაში არ გაყალბდა. არა, ამერიკაში და ევროპაში არ გაყალბდა. საქართველოში როგორც სპეცოპერაცია გაყალბდა. მიღებულია პასუხი, მიღებულია თქვენი პასუხი, გასაგებია. 557 98 88 ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს ახლა ყველაზე მნიშვნელოვან კითხვაზე უწევს პასუხის გაცემა, რაც ყველაზე აქტუალურია დღეს საქართველოში. მიგაჩნიათ თუ არა რომ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები გაყალბდა? თქვენი პასუხები როგორია საინტერესოა ამასთან დაკავშირებით.
აგრეთვე დაფიქსირდა მონაცემები, როდესაც სხვისი პირადობით ცდილობდნენ ადამიანები ხმის მიცემას და ამ კადრებსაც ახლა ჩვენ საუბრის პარალელურად იხილავთ, ძალიან დიდი მასალა შევკარით ეთერის დაწყებამდე, ფაქტები და მტკიცებულებები გავა ეთერში, როგორ დაძაბული იყო ვითარება საარჩევნო უბნებთან, დიდ ნაწილში ყველგან არ ვამბობთ, რომ ასეა. კრიმინალური ჯგუფების მოძველ ბიჭო ელემენტების მობილიზაცია იყო ყველა უბანზე თითქმის ყველგან არა ამას კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ დაფიქსირდა შემთხვევები როდესაც ბათილი ბიულეტენების ხელისუფლებისთვის ჩათვლა ხდებოდა გაბათილებული ბიულეტენების ქართული ოცნებისთვის მიწერა იყო ასე ვთქვათ მონდომებული და ამას აკეთებდნენ როდესაც დაიწყო უკვე ხმების დათვლა ზარია გისმენთ მოგესალმებით. ჩემი გესმი? მესმის თქვენი ხმა, დიახან არა, მიპასუხეთ. არჩევნები ჩაჩურა ივანიშვილმა გააყალბა. მიღებულია თქვენი პასუხი, გაყალბდა ესე იგი, დიახ, ფიქრობ თქვენ. მადლობა ზარისთვის. ბათილად გამოცხადებულ ბიულეტენებზე უკვე მოგახსენეთ, ხმას აძლევდნენ ლამინირებული პირადობის მოწმობებით, რაც კანონით არ იყო დაშვებული, თუმცა მე ვისურვებდი, რომ დაშვებული ყოფილიყო და იმ ადამიანებს, ვისაც შეუზღუდეს ხმის მიცემის უფლება, მათ მიეცათ ხმა, მაგრამ მათ არ მიაცემინეს ხალხს და ადამიანებს, მხოლოდ თავიანთ მომხრეებს, კონკრეტული პარტიის წევრები აძლევდნენ უფლებას, რომ ხმა ლამინირებული პირადობებით მიეცათ. ზარია გისმენთ? ხო. გაყალბდა თუ არა? გაყალბდა ილია. დიდი მადლობა თქვენ პასუხისთვის, მიღებულია თქვენი პოზიცია პირდაპირ ეთერში. აღსანიშნავია, რომ ბარიერ გადალახული არც ერთი პარტია არ აცხადებს არჩევნებს ლეგიტიმურად. საგულისხმოა, რომ პატრიოტთა ერთობის წევრებმა გუშინ საგანგებო ეთერში აღნიშნეს, რომ გამოვლინდა ამომრჩეველზე ზეწოლის, მუქარისა და მოსყიდვის ათასობით ფაქტი, რაც ეს გამოვლენილია იმაზეა საუბარი და რაც ვერ გამოავლინეს დამკვირვებლებმა, ეს უკვე ცალკე თემაა. არჩევნები ტოტალურად გაყალბდა აცხადებენ პატრიოტთა ერთობის ლიდერები, ეს გადაცემა გუშინ პირდაპირ ეთერში იყო, დღესაც 6-ის ნახევარზე გავიმეორებთ. გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით, გაყალბდა თუ არა არჩევნები თქვენი, როგორია თქვენი დამოკიდებულება? არ გაყალბებულა. დიახ, დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. მიღებულია თქვენი ხმა პირდაპირ ეთერში. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა გვაქვს. მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა, ეს ყველაზე აქტუალური თემაა ახლა ჩვენს საზოგადოებაში და ამიტომ სწორედ თქვენ გისვამთ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს ამ კითხვას. ობიექტივის პირდაპირ ეთერში. პატრიოტთა ერთობის ლიდერებმა განაცხადეს, რომ ისინი დამოუკიდებლად იბრძოლებენ და არავითარ სხვა პარტიებთან ერთად, რომლებიც სააკაშვილის ორბიტას წარმოადგენენ, მათთან ერთად არ იმოქმედებენ, დამოუკიდებელი იქნება მათი ნაბიჯები. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. გაყალბებულია. მიღებულია თქვენი. 100%-იანადაა გაყალბებული, 100%-იანად. მიღებულია თქვენი ხმა ქალბატონო და თქვენი პოზიცია გავიგეთ. მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა, როგორია თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით, თქვენი დაკვირვებით, თქვენი ანალიზით, თქვენს წინ არსებული ფაქტებით რა საბოლოო პოზიციას იჭერთ ამ თემასთან დაკავშირებით, რაც ყველაზე აქტუალურია ახლა. გისმენთ? მიმაჩნია რომ გაყალბდა. მიღებულია თქვენი ხმა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. ბუნებრივია ვაფასებთ არჩევნების შედეგებს. ეს არის რეალური თუ გაყალბებული. ძალიან მაინტერესებს თითოეული მაყურებლის თუ რადიო მსმენელის პოზიცია ნამდვილად. იმიტომ რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი თემაა. დღეს ყველაზე აქტუალურიც კი შეგვიძლია ვთქვათ. ზარია ეთერში გისმენთ? გაყალბდა. მადლობა, გავიგეთ მთავარი სათქმელი თქვენი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვიკავშირდით. ჩვენ ობიექტივის გუნდი არჩევნების დღეს საგანგებო რეჟიმში ვმუშაობდით და უამრავი ზარი მივიღეთ, სადაც ადამიანები ამბობდნენ, რომ პატრიოტთა ერთობას მისცეს ხმა. პატრიოტთა ერთობის წევრებიც ატარებდნენ აღრიცხვას თავიანთი მხარდამჭერების და კარგად იცოდნენ, რამდენი ადამიანი მივიდა მათთვის მხარდასაჭერად არჩევნებზე. ეს იყო დაფიქსირებულ ხმებთან შედარებით 4-ჯერ მეტი დაახლოებით. და ეს ხმები პატრიოტთა ერთობის შეფასებით არის გამქრალი. ზარია გისმენთ?
ცხვენიათ ისი ატყუებს დიახ ან ხალხს არა, მიპასუხეთ კითხვაზე, მიპასუხეთ კითხვაზე. უნამუსოები მადლობთ, გასაგებია. უნამუსოები ვართ ჩვენ, ხომ? აი კადრებს მაინც შეხედეთ რა ხდება და როგორ მიმდინარეობდა არჩევნები მთელი დღის განმავლობაში. ჩვენ ვატყუებთ ვინმე ეს არა ქალბატონო. თქვენ შეგეძლოთ გეთქვათ, რომ ან არა, არ გაყალბებულა, ან დიახ. თქვენი არჩევანია. მოდით გამოვავლინოთ რეალური განწყობა და სიმართლე ამ ეთერში, ხომ? ხომ შეიძლება ეს? საინტერესოა, თქვენ თქვენი სათქმელი თქვით, მე ნუმდებთ ბრალს იმაში, რომ ვინმეს ვატყუებ. ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არჩევნებმა ჩაიარა ობიექტურად ყოველგვარი დარღვევების გარეშე. რამდენიმე სადამკვირვებლო ორგანიზაცია, მათ შორის საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა განაცხადეს, რომ არჩევნები ნორმალურ ვითარებაში ჩატარდა და ლეგიტიმაციის პრობლემა არ დგას. ზარია ეთერში გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ? გაითიშა სამწუხაროდ, ხოლო მეორე ნაწილი დამკვირვებლებისა აცხადებენ, რომ არჩევნები ტოტალურად იქნა გაყალბებული და მიტაცებული. ამას აგრეთვე ამბობენ ოპოზიციური პარტიები. პრაქტიკულად ყველა, თითქმის ყველა პარტია, ვინც არჩევნებში მონაწილეობდა, არ ცნობს შედეგებს. ქართული ოცნების გარდა ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა. ზარია, გისმენთ? ნაცები გირეგავებ, ნაცები, აგა არ ცხენია, დაანებდეთ, მე თქვენი მომხრე ვარ, მაგრამ მადლობა, პასუხი გაგვეცით მხოლოდ კონკრეტული. დიახ ან არა ბრძანეთ, გთხოვთ. ნაცები და ქოცები ეს არ დგას დღის წესრიგში ახლა. ჩვენ რამდენი წელი უნდა ვიყოთ ჩუმად ან ჩავყლაპოთ ყოველგვარი უსამართლობა იმის გამო, რომ ნაცების წისქვილზე არ დავასხათ წყალიო. ჩვენ ჩვენს თავზე ვსაუბრობთ და ჩვენ ვართ ამომრჩევლები და ჩვენს პოზიციას ვამბობთ. რა შუაში აქვს ნაცები ან ქოცები? არ შეიძლება ის, რომ მთელი ცხოვრება ნაცების შიშით ხმა არ უნდა ამოვიყოთ და ჩუმად ვიყოთ, უნდა? არ გამოვა ასე, აღარ გამოვა უკვე, დამთავრდა ეს დრო. თავად ქართული ოცნებაა დღეს მთავარი ნაცი. იმიტომ რომ მთელი ის ძველი კრიმინალური პიროვნებები ნაცმოძრაობის თავის რიგებში გადაიყვანა და თანამდებობებზე დატოვა. გამარჯობა, გისმენთ? მიღებულია თქვენი ხმა, მე ძალიან გთხოვთ, მოკლედ გვიპასუხოთ, მიგაჩნიათ თუ არა, რომ არჩევნები გაყალბდა, ეს არის დღეს ობიექტივის ინტერაქტივის მთავარი შეკითხვა და ეს არის ყველაზე აქტუალური თემა დღეს ჩვენ საზოგადოებაში. 557-88, 55-88, როგორც რადიო მსმენელს შეუძლია დაკავშირება, ასევე ტელემაყურებელსაც ამ ნომერზე, რომელიც ეკრანზეც არის მითითებული და ახლაც გამოვაცხადე. გვიპასუხეთ ამ შეკითხვაზე. მხოლოდ დიახ ან არა, მოკლე პასუხი, ეს იქნება ჩემი თხოვნა. ობიექტივი გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით, როგორ უპასუხებთ ჩვენ შეკითხვას? მიღებულია თქვენი პოზიცია. პატრიოტთა ერთობის ლიდერებმა, როგორც განაცხადეს, ისინიც ითვლიდნენ არჩევნებში მონაწილე მხარდამჭერების რაოდენობას და მათ ზუსტთან მიახლოებული მონაცემები აქვთ, პრაქტიკულად ზუსტი, თუ რამდენი ადამიანი მივიდა პატრიოტთა ერთობისთვის მხარდასაჭერად და ასეთი არის 4-ჯერ მეტი, ვიდრე დაფიქსირებულია. სამწუხაროდ ასეთია დღეს ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა, ქვეყანაში არსებული მდგომარეობა. გისმენთ? ნაცებთან რო ხართ შეკრული, ნაცებთან. დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია. დიახ ან არა გვიპასუხეთ. ეს დამღლელია ეს პროპაგანდა, რომ თუ ქართულ ოცნებას არ ეთანხმები რამეში, ან კრიტიკული ხარ ქართული ოცნების მიმართ, ნაცი ხარ ესე იგი. ეს ჩვენ არ უნდა გვითხრათ ამ ეთერში, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ნაცების წინააღმდეგ ბრძოლაში გავლიეთ ჩვენ, ამ არხის მაყურებელთა უმეტესობამ და თავად წამყვანებმა თუ ამ გუნდმა მთლიანად. ჩვენ ეს არ გვაკადროთ, არ გვწყინს უკვე მართალია ქართული ოცნების პროპაგანდის, რომელიც სრულებით ყალბი და ტყუილია. გისმენთ, გამარჯობა. გაითიშა, დიახ ან არა გვიპასუხეთ, თქვენი პოზიცია გამოავლინეთ, მაყურებლებს ვთხოვ, გადმოდიხართ აი კონკრეტულ ქალბატონს ვეუბნები ახლა ვინც ბოლოს დარეკა, რაღაც შეურაცხყოფაზე და თავდასხმაზე. თქვენ თქვით, რომ არ გაყალბდა და მორჩა ამით დასრულდეს. შევაჯამებთ გადაცემის ბოლოს და გაირკვევა სიმართლე თქვენი განწყობების შესახებ. ზარია, გისმენთ? ილია შვილო, მოგესალმებით. დიახ ან არა, მოგესალმებით. შევარდნაძე თუ სააკაცი მაგრამ დიახ ან არა გვიპასუხეთ, გთხოვთ, მოკლე პასუხი. ყველა მთავრობა ნაციონალებს არ გაეხადეთ და
არა გულობო მაგრამ დიახან არა ეხლა დღეს გაყალბდა კი შვილო მაგრამ ყველა აყალბებდა მადლობა თქვენს არისთვის ყველა თუ ცუდს აკეთებს ეს იმას არ ნიშნავს რომ ეს ცუდი აღვიქვათ როგორც კარგი ვერ გავასაღებთ ცუდს კარგად ყველა თუ აყალბებდა ესე იგი ყველა ცუდი იყო ვინც აყალბებდა და ჩვენ გვინდა ნორმალური ქვეყანა სადაც არ ყალბდება და მოსყიდვები არ ხდება და მოსყიდვების ათობით ათასი ფაქტი გამოვლინდა წარმოუდგენელი რამ არის ეს და საჯარო სამსახურებში დასაქმებულებს რა უქნეს ყველას დაავალდებულებს თითო დასაქმებულს 10 კაცს თუ არ მოიყვან მაშინ ვინც ქართულ ოცნებას შემოხაზავს მაშინ სამსახურიდან გაგიშვებთო მასიური სახე მიიღო ამან ობიექტივი გისმენთ გამარჯობა დიახან არა თხოვთ მოკლე პასუხი დღეს გვინდა ბევრის არი მივიღოთ და გთხოვთ რომ შეფასებითი ნაწილისგან ამ ეთერში თავი შევიკავოთ მოდით ხვალ გავაკეთოთ უფრო ვრცელი პოზიციების დაფიქსირებისთვის გადაცემა და იქ ბრძანეთ ან დღესაც იქნება კიდევ ეთერები და იქ დარეკეთ და ვრცლად თქვით სათქმელი მაგრამ ახლა დღევანდელ ინტერაქტივში მოკლე პასუხს გთხოვთ დიახან არა გვინდა ბევრმა მაყურებელმა დარეკოს თუ რადიო მსმენელმა გამარჯობა როგორია თქვენი პასუხი გამარჯობა გერაცო. გაყალბდა თუ არა არჩევნები? გამარჯობა. ვერ დამარწმუნებს ვერავინ. დიახან არა, მიპასუხეთ გთხოვთ. ეხლავე. მადლობა, გაგტიშოთ უნდა, მადლობა, ასე არ გამოვა. დიახან არა, ასეთ პასუხს ვცემთ ეთერში, მხოლოდ ამ პასუხს. სხვა პასუხი არ მიიღება. 5-5-7-88-95-98 ვრცელი შეფასებები გადავდოთ სხვა გადაცემებისთვის. აქ ამ ეთერში ახლა ვსაუბრობთ დიახან არა მხოლოდ ასეთ პასუხს ვიღებთ. როგორ ფიქრობთ, გაყალბდა თუ არა არჩევნები? გისმენთ? გამარჯობა, გაითიშა რატომღაც ზარი. მარკირების სითხე ან თავისით იშლებოდა რამდენიმე წუთში, ან წყალი იყო მის ნაცვლად ჩასხმული, ასეთი ფაქტები დაფიქსირდა. ფულს უბნებზევე არიგებდნენ ქართული ოცნების აგიტატორები. მოქალაქეების ნაწილი, როდესაც მიდიოდა ხმის მისაცემად, მათ უკვე მიცემული დახვდათ ხმა მათ ნაცვლად. სომხური კარუსელის უამრავი შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ერთი პიროვნება რამდენჯერმე ცდილობდა ხმის მიცემას და ისე აიჭრნენ და დაიბნენ, რომ ქალის პირადობით მივიდა არაერთხელ კაცი ხმის მისაცემად და ეს უკვე აი ამ ქაოსში და ამ ბევრი პირადობები როდესაც ედოთ ჯიბეში თვითონ ეშლებოდათ უკვე. ზარია გისმენთ? არა. არა, მიღებულია თქვენი პასუხი, დიდი მადლობა, რომ დაგვიკავშირდით გადაცემაში. 5-5-7-88-95-98 კარუსელების უპრეცედენტო მაჩვენებელი დაფიქსირდა ვიმეორებ. კოორდინატორები და აგიტატორები, აგრეთვე მოძველბიჭო ელემენტები, ეს კრიმინალური სახეები უბნებზე პატროლირებდნენ იმისთვის, რომ დაეშინებინათ ამ მომრჩეველი. ლამინირებული პირადობა გამონაკლისები ხდებოდა კონკრეტული პიროვნებებისთვის და მათ აძლევდნენ ამით სარგებლობის უფლებას, როდესაც რეალურ მხარდამჭერებს სხვადასხვა პარტიებისა და რეალურ ამომრჩეველს არ მისცეს ლამინირებული ძველი პირადობის გამოყენების უფლება და გაუუქმეს მათ ეს პირადობები. სხვისი პირადობებით ხმის მიცემის ფაქტები, ესეც უკვე ვთქვი, თუმცა კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებ, ეს არ ყოფილა ის, რომ მარტო ქალის პირადობით კაცი მონაწილეობდა, არამედ კაცი სხვისი პირადობით და ამ კადრებსაც ვნახავთ ჩვენ, არის ესეთი კადრები რამდენიმე. ბათილი ბიულეტენების მითვლა ხდებოდა ქართული ოცნებისთვის მასიურად და სხვა მრავალი. ზარია ეთერში გისმენთ? არ გაყალბებულა. არ გაყალბებულა, მიღებულია თქვენი პოზიცია. ძალიან მოკლე პასუხს გთხოვთ დღეს ჩვენს გადაცემაში. როგორ ფიქრობთ, გაყალბდა თუ არა არჩევნები? მიგაჩნიათ თუ არა, რომ საპარლამენტო არჩევნები წელს გაყალბდა? ქართული ოცნება და მასთან ახლოს მყოფი ორგანიზაციები აცხადებენ, რომ არჩევნებმა მშვიდ და სამართლიან რეჟიმში ჩაიარა და არ გაყალბებულა. ზარია, გისმენთ? მოგესალმებით. როგორია თქვენი პასუხი? ტოტალურად გაყალბდა, ტოტალურად. მიღებულია თქვენი ხმა, პატივცემულა. 5-5-7-88-95-98 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. პატრიოტთა ერთობა მიიჩნევს, რომ არჩევნები ტოტალურად გაყალბდა. გამოვლინდა ამ მომრჩეველზე ზეწოლის, მუქარისა და მოსყიდვის
ათასობით ფაქტი. საუბარია იმ ფაქტებზე, რაც გამოვლინდა და რისი გამოვლენაც ვერ მოხერხდა, ასეთი რამდენი იყო, არავინ იცის. აღსანიშნავია ისიც, რომ თუმცა ზარი მივიღოთ, გისმენთ? გამარჯობა, როგორ უპასუხებთ შეკითხვას? გაყალბდა სასტიკად. მიღებულია თქვენი ხმა. მიგაჩნიათ თუ არა, რომ არჩევნები გაყალბდა, ეს ჩვენი დღევანდელი კითხვაა ინტერაქტივში. ყველაზე აქტუალური შეკითხვა დღევანდელ საქართველოში. და არჩევნების გაყალბება მინდოდა მეთქვა ის, რომ მხოლოდ ხმის მიცემის პროცედურის დროს არ ხდება, უფრო ნაკლებად ხდება ხმის მიცემის პროცედურის დროს. ზეგავლენა არჩევნების შედეგებზე იწყება არჩევნების წინა საარჩევნო პროცესის დროს, როდესაც ხდება მოსყიდვა, დაინტერესება ზოგიერთი მხარდამჭერის ფინანსური რესურსით თუ პრობლემების მოგვარებით და ასე შემდეგ ადმინისტრაციული რესურსის მობილიზებით. მსგავსი ფაქტები უამრავია ხოლმე. გისმენთ, გამარჯობა. არა, მიღებულია თქვენი ხმა. მადლობა ზარისთვის. და ასეთი ფაქტები იყო უამრავი. მათ შორის პირადობის მოწმობებით манипуლირება და პირადობის მოწმობების ჩამორთმევის ფაქტებიც კი დაფიქსირდა ამ მრჩევლებისთვის, რომლებიც ხელისუფლებას არ უჭერდნენ მხარს. და აგრეთვე გამოყენებული იქნა ემიგრანტების ხმები ამ არჩევნებზე. ვიცით, რომ ნახევარი ქვეყანა დაცლილია და ხელისუფლება გვეუბნება, რომ ამ მრჩეველთა სია თურმე ისეთი მრავალრიცხოვანია, რომ ვერც კი წარმოვიდგენთ და ასეთი ბევრი ადამიანი უბრალოდ ფიზიკურად არ გვყავს ქვეყანაში. ზარია, გისმენთ? ობიექტივი გისმენთ, გაყალბდა თუ არა თქვენი განწყობით არჩევნები? გაყალბდა. მიღებულია თქვენი ხმა, ქალბატონო. არჩევნებში მონაწილე თითქმის არც ერთი პარტია არ ცნობს შედეგებს და ამბობენ, რომ ტოტალურად მიიტაცა ხელისუფლებამ ხმები, არჩევანის უფლება მოპარეს და წაართვეს ქართულ ხალხს. ამას ამბობს აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურად განწყობილი პარტია. შესაძლოა რაღაც გამონაკლისები იყოს, მე რაც ხელთ მაქვს ამაზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა. ზარია, გისმენთ? გამარჯობა, გისმენთ, გაითიშა სამწუხაროდ. ამავდროულად გაყალბების ერთ-ერთი მეთოდია ეს ყალბი პროპაგანდა, რასაც ახორციელებდნენ პარტიები. გისმენთ, გამარჯობა. დიახ, გაყალბდა. მიღებულია თქვენი პოზიცია, ქალბატონო. ყალბ პროპაგანდაზე ვსაუბრობდი, რომ სატელევიზიო სივრცე აბსოლუტურად ჩაკეტილი იყო პატრიოტთა ერთობისთვის. და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და მასთან დაკავშირებული პარტიები იყვნენ წარმოჩენილი სახელისუფლებო მედიით ყოველთვის მთელი ამ თვეების და წლების განმავლობაში, ქმნიდნენ ილუზიას, რომ მხოლოდ ორი ფლანგი არსებობს, ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, სხვები არ არსებობენ. რეკლამას უკეთებდა, ფარულ რეკლამას კოლექტიურ სააკაშვილებს სატელევიზიო სივრცე, მათ შორის სახელისუფლებო მედია განსაკუთრებით და ქმნიდნენ ამ ილუზიას, რომ და არ აშუქებდნენ ამ პატრიოტულ გაერთიანებას, რომ ვითომ მარტო თვითონ არიან. გისმენთ? არ მესმის, არა. დიახან არა თქვით. დიახან არა თქვით. დიახან არა. დიახ, გაყალბდა. მიღებულია, დიდი მადლობა, ეს კარგად გავიგე უკვე. არის მოდა თქვენი ხმა ნორმალურად მერწმუნეთ, მხოლოდ დიახან არა უნდა ბრძანოთ. ეს იქნება ჩემი თხოვნა დღევანდელ გადაცემაში. ინტერაქტივში ვსვამთ შეკითხვას. მიგაჩნიათ თუ არა, რომ არჩევნები გაყალბდა. გისმენთ? ალო. გისმენთ, ქალბატონო? არ გაყალბებულა, ის მიტინგზე ვერ ხდება. მიღებულია. მოკლე პასუხს გთხოვთ მთელი გულით. დღეს გვაქვს ასეთი ფორმატი, რომ დიახან არა უნდა ვთქვათ მხოლოდ, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა დარეკოს და უფრო რეალური სურათი დავინახოთ რა განწყობებია საზოგადოებაში. გისმენთ? გამარჯობა, როგორ გვიპასუხებთ? გაყალბდეს მაგათი და კორექტულად გთხოვთ, კორექტულად. მიღებულია თქვენი პოზიცია 557-88-45-88. ეს ჩვენი სტუდიის პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომერია. გამარჯობა, ობიექტივი გისმენთ? მოგესალმებით, როგორია თქვენი პასუხი? დიახან არა ბრძანეთ, ქალბატონო თუ ბატონო, ბუნდოვნად ისმის. დიახან არა, გვიპასუხეთ. კარგი, დავამშვიდობოთ, უნდა არ გვპასუხობს ჩვენი
რესპონდენტი კითხვაზე, რომელიც დღეს საქართველოში ყველაზე მნიშვნელოვანი და აქტუალურია. მიგაჩნიათ თუ არა, რომ არჩევნები გაყალბდა. ყველა პარტია, რომელმაც ბარიერი გადალახა, ამბობს, რომ პარლამენტში არ შევა სხვათა შორის. გისმენთ? გაყავდა მაგალითად მადლობა, კორექტულად, უმორჩილესად გთხოვთ, ემოციას სრულებით მისაღებია იმ უსამართლო ვითარებაში, რომლის წინაშეც დავდექით, მაგრამ მაინც კორექტულობისკენ მოგიწოდებთ. გამარჯობა, გისმენთ? დიახ. ალო, გისმენთ, გაყალბდა თუ არა თქვენი აზრით? გაყალბდა, აბა აიღო აბა. მიღებულია თქვენი განაცხადი. უნდა გითხრათ, რომ პატრიოტთა ერთობის ლიდერებმა გუშინ განაცხადეს, რომ ისინიც ითვლიდნენ ხმებს და ჰქონდათ მონაცემები თუ რამდენი ადამიანი მივიდა მათ მხარდასაჭერად საარჩევნო უბნებზე და 4-ჯერ მეტი ადამიანია რეალურად დაფიქსირებული, რაც ცენტრალურმა საარჩევნომ გამოაქვეყნა იმ 2.5%-თან შედარებით. 2.5%-ზე 4-ჯერ მეტი პროცენტი მიიღო რეალურად პატრიოტთა ალიანსმა. გამოვლინდა ამომრჩევლებზე ზეწოლის, მუხარისა და მოსყიდვის ათასობით ფაქტი. ეს არის მათი განცხადება. გისმენთ? არა, მიღებულია თქვენი პასუხი, მადლობა ზარისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ მოგვესმინა თქვენთვის, საზოგადოების წევრებისთვის. რას ფიქრობთ ამ თემაზე? როგორ აფასებთ არჩევნების შედეგებს? ეს არის რეალური თუ ეს არის გაყალბებული? უმორჩილესად გთხოვთ მოკლე პასუხს. გისმენთ? ხოთ დაიცადოთ. 5-5-7 95-55-88 ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უსმენთ და უყურებთ ტელერადიო კომპანია ობიექტივს, რომელიც მაუწყებლობს მთელ საქართველოში. მორიგი ზარია, გისმენთ? ალო, მოგესალმებით, ქალბატონო. ნამდვილად არ გაყალბებულა. მიღებულია თქვენი ხმა. მადლობა ზარისთვის. სხვათა შორის უნდა შეგახსენოთ, რომ ქართული ოცნება, ხელისუფლება, მთელი სამთავრობო გუნდი აცხადებს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა. სადამკვირვებლო ორგანიზაციების ნაწილიც ამბობს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და ჩაიარა ძალიან მოწესრიგებულად, მშვიდად, ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე. ასეთია ხელისუფლების და მასთან დაახლოებული ორგანიზაციების შეფასებები, ხოლო ოპოზიციური პარტიები, თითქმის ყველა, ვინც მონაწილეობდა არჩევნებში, აცხადებს, რომ არალეგიტიმურია შედეგები და ის გაყალბებულად არის გამოცხადებული. გისმენთ? გისმენთ? არა, მიღებულია თქვენი ხმა, მადლობა ზარისთვის. 5-5-7-88-55-88. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და რა თქმა უნდა გისმენთ თქვენ. ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს და ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა თქვენი აზრია, რა თქმა უნდა და თქვენი შეფასება. გამარჯობა, გისმენთ? გისმენთ? გაყალბდა. მიღებულია თქვენი პოზიცია ჩვენს პირდაპირ ეთერში. პირადად მე მიჩნდება განცდა, რომ დღევანდელი ხელისუფლება ემზადება გადაბარებისთვის მთავრობის. ზარია ეთერში, გისმენთ? აფერისტები ვართ, აფერისტები. მიღებულია თქვენი ხმა. ჯობდა უფრო საქმიანი პასუხი გაგეცათ, ვიდრე აფერისტი უწოდოთ ქართულ ხალხს, რომელიც ამ ეთერში რეკავს. სამწუხაროა, რომ პასუხზე უარს აცხადებთ და არიდებთ თავს პასუხს. მე მინდოდა მეთქვა ის, რომ განცდა არსებობს, რომ გადაბარებისთვის ემზადება ხელისუფლება მთავრობის გადაბარებისთვის ნაციონალური მოძრაობის ფლანგის მიმართ. და ამიტომ ხდებოდა ასეთი დიდი ზეწოლა პატრიოტულ ძალებზე ამ თვეების განმავლობაში და არჩევნებზეც მათი ხმების ასე ჩაყლაპვა თუ გაქრობა, არ ვიცი. ზარია, გამარჯობა. არ გაყალბებულა არჩევნები. მიღებულია თქვენი ხმა, დიდი მადლობა პასუხისთვის. ხელისუფლება მიიჩნევს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და ობიექტურად ჩატარდა, ოპოზიცია კი ამბობს, რომ არჩევნები ტოტალურად გაყალბდა. როგორ აფასებთ თქვენ, ქართველი ხალხი, არჩევნების შედეგებს? მიგაჩნიათ თუ არა, რომ ის გაყალბებულია? ამ კითხვას ვსვამთ დღევანდელი საქართველოს ყველაზე აქტუალური საკითხი. გისმენთ? გაყალბდა. მიღებულია, დიდი მადლობა თქვენს არისთვის. გასაგებია თქვენი პოზიცია.
ძალიან სამწუხაროა ის, რომ ტელეკომპანია Altinfom მაუწყებლობა შეაჩერა. მე ამ კოლეგებს, ჟურნალისტებს, რომლებიც ამ არხზე მუშაობენ, უცხადებ ჩემს მხარდაჭერას. ძალიან მწუხარ ამის გამო, როდესაც ხდება ის, რომ ქვეყანაში ოპოზიციურად განწყობილი არხი იხურება. იმედი მაქვს, რაღაც შეიცვლება და გაუმჯობესდება. ზარია, გისმენთ? გისმენთ? ვერ გავიგე პასუხი. გაყალბდა. მიღებულია, გასაგებია თქვენი პოზიცია, გაყალბდა ამბობს ჩვენი მაყურებელი თუ რადიო მსმენელი. საინტერესოა თქვენი აზრი, ამიტომ დარეკეთ და გითხარით, რას ფიქრობთ ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტიც კია ჩვენი მაყურებლების და რადიო მსმენელების მოსაზრება ახლა. თუ რას ფიქრობენ ისინი. და ამის შედეგად, რა თქმა უნდა, ამ ეთერს თვალს ადევნებენ პოლიტიკოსებიც და მათი სამოქმედო გეგმისთვის და მათი უფრო მეტი სტიმულისთვის, ვთქვათ, საჭიროა საზოგადოების აზრის გათვალისწინება. ამაშია აქ საქმე. და ამიტომ გისმენთ დიდი ყურადღებით ობიექტივის ეთერში. 557 88 55 88 გისმენთ? ეს ტელევიზორში რო გამოდის გისმენთ, პასუხი როგორია? პასუხი დიახ ან არა? ეს არის პროვოკატორი. დიახ ან არა? მიპასუხეთ, დიახ ან არა? კარგი, თქვენ უნდა გავთიშოთ ასეთი ზარე, ძალიან მწუხარ, ხო, პასუხი არ უთქვამს ბატონს, ვერ მოვინიშნავ შესაბამისად. სამწუხაროა, რომ ასეთი შეურაცხყოფა ისმის, რა არის პროვოკატორობა? ის ფაქტები, რაც გამოვლენილია? და ის ფაქტები, რასაც კადრებად ხედავთ, რომ აი დამკვირვებლები ახლა ჩანს, როგორ მანქანებში არიან ჩამჯდარი და იქიდან აკონტროლებენ დაბურული შუშებიდან ვინ მივიდა და ვინ არა და ვინ ვისმის სახმა და შემდეგ ბიულეტენები გამოჰქონდათ გაფერადებული უკან და ამ ხალხს აძლევდნენ შეუსებელ ბიულეტენს. და ასეთი პროცესი მიმდინარეობდა, ეს იყო ჩვენს თვალწინ. მაგრამ არჩევნების დღეს არ დაწყებულა მთავარი გაყალბება. ეს წინა დღეებში დაიწყო უფრო მეტად, რომ ყველა სოფელი დაიარეს და ჯიბეში ჩაიდეს ადამიანების ხმები. მეორეს მხრივ კი ადამიანების დაშინება ხდებოდა. სამსახურიდან გაგათავისუფლებთ, თუ კი 10 ადამიანს არ მოიყვანთ, ვინც ქართულ ოცნებას დაუჭერს მხარსო. და ყველა ამ ფაქტის მიუხედავად დედაქალაქში ქართულმა ოცნებამ არჩევნები წააგო. ხომ? ფაქტია, ეს მაინც ფაქტია, აბსოლუტურად ყველა რაიონში ქართული ოცნება დამარცხდა ოპოზიციასთან. ნამდვილად გადაბარებას ახდენენ ესენი ხელისუფლების. და ჩაგრავენ უსამართლოდ იმ ხალხს, ვისაც ეს არ დაუმსახურებია. ეს არის პროვოკაცია, ჩემო ბატონო? ზარია, გამარჯობა. ალო, გამარჯობა. არ გაყალბებულა. მიღებულია თქვენი ხმა, დიახ. აღსანიშნავია, რომ ხელისუფლება აცხადებს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და მშვიდობიან მშვიდ რეჟიმში ჩაიარა ხმის მიცემის პროცესმა. სადამკვირვებლო ორგანიზაციების ნაწილი ამბობს, რომ არჩევნების ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას. თავის მხრივ ოპოზიციური პარტიები აცხადებენ თითქმის ყველა ერთდროულად, რომ გაყალბებულია და საერთაშორისო თუ სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლები საუბრობენ არჩევნების შედეგების გამოძიებაზე თუ გაყალბებაზე. ზარია, გისმენთ? გამარჯობა გენეცონე. მოგესალმებით. გაყავდა არჩევნები. მიღებულია თქვენი ხმა, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო არის ეს ფორმატი, როდესაც ჩვენ საზოგადოებისგან ვისმენთ მის შეფასებას და არა ვთქვათ თავს მოხვეულს პოლიტიკოსების მხრიდან. აი ლამინირებული პირადობით იყო მისული ადამიანი და ხმა მისცა. როდესაც 10,000-ზე მეტ ადამიანს ქართულ ხალხს ხმა არ მიაცემინეს, ლამინირებული პირადობით არ შეიძლებაო ეუბნებოდნენ. ზარია ეთერში, გისმენთ? ერთი პირადობის მოწმობით რამდენჯერმე ხდებოდა ხმის მიცემა, ეს ფაქტები გამოვლინდა და ამავდროულად ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებდნენ ისე, თუ მარკირების სითხე არ იქნებოდა, ეს პრობლემა არ იქნებოდა ჩამოშორებული და მოიფიქრეს რაღაც უცნაური რამ, როდესაც მარკირების სითხე აორთქლებისთანავე შემდეგ რამდენიმე წუთში ქრებოდა და აღარ ჩანდა და აღარ დომინირებდა, როდესაც დაანათებდნენ მას ფანარს სპეციალურს. და მეორე შემთხვევაში მარკირების სითხის ნაცვლად წყალი იყო, ეს ფაქტებიც დავინახეთ ჩვენ ხმის მიცემის დროს. ზარია, გისმენთ? აი, ესეთი გაყალბება ჯერ არ ყოფილა. დიახ ან არა? მიღებულია ესე, გაყალბდა ამბობთ. მადლობა ქალბატონო თქვენი პოზიციისთვის პირდაპირ ეთერში.
ასეთი მასიური გაყალბება ჯერ არ ყოფილა უამბობს ჩვენი მაყურებელი თუ რადიო მსმენელი, რომელმაც დარეკა კიდევ ერთი კადრი, მობილიზებული ჯგუფები, მოძველბიჭო ელემენტები, პიროვნებები, რომლებიც აშინებდნენ ადამიანებს. ზარია, გისმენთ? ალო, გისმენთ? დიახ ან არა, ქალბატონო? ალო. როგორია თქვენი 2007-ში როგორი დაყალბება იყო? გენაცვალე 2007-ში. და როგორი გაშინება იყო? ის განიხსენე. დიახ ან არა, დღევანდელზე ვსაუბრობთ. ის განიხსენე და პატიცემული ზურაბასი გავში. არა, კარგი, დიდი მადლობა გასაგებია. 2007 წელს თუ რაღაც გაყალბება იყო, ეს რა ნუ გეშია დღეს ჩვენთვის. ცუდია რომ მაშინ იყო გაყალბება, მაგრამ თუ ახლაც მოხდა რა, ვაპატიოთ? კარგია ეს? მიუბაძოთ ცუდში ძველ ხელისუფლებას. ჩვენ იმიტომ მოვიყვანით ახალი ხელისუფლება, რომ ძველები არ მოგვწონდა და არ გვინდა ამ ძველებს მიუბაძოთ. მაგრამ ეს ახლები უკვე შედარებით ახლები გადაბარებისთვის ემზადებიან. პრაქტიკულად წააგეს არჩევნები მიუხედავად ყველაფრისა ამ ნაციონალური მოძრაობის პარტიებთან. ზარია, გისმენთ? კაი, აბა ნახოთ ამ რას მეტყვის. გისმენთ, დიახ ან არა? ილია, გაყალბდა. მიღებულია თქვენი პოზიცია ეთერში, დიდი მადლობა ზარისთვის. 5-5-7-88-55-88 იყო ფიზიკური დაპირისპირების ფაქტები უბნებზე. დასისხლიანებულ ადამიანებსაც ვხედავთ ჩვენ, მაგრამ თავარი ის არის, რომ მხოლოდ არჩევნების დღეს არ იყო ეს თავარი გაყალბება, წინა პერიოდში დაიწყო მოსყიდვები, დაშინებები და სხვა. ზარია, გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ? ანუ ეხლა რატო ლაპარაკობ გაყალბებაზე? დიახ ან არა, გვიპასუხეთ, გთხოვთ, ასეთი ფორმატი გვაქვს. დიახ ან არა? არა. არ გაყალბდა ხომ ანუ? გავიგეთ, არა. არ გაყალბდა, ფიქრობს ჩვენი მაყურებელი თუ რადიო მსმენელი. ნებისმიერ აზრს, ნებისმიერ შეხედულებას მივიღებთ თქვენ, ნუ გაბრაზდებით. ჩვენ გისმენთ თქვენ დიდი ყურადღებით და თქვენ უნდა გააკეთოთ მთავარი შეფასება. თუნდაც მე რომ საერთოდ სიმართლეს არ ვლაპარაკობდე და ეს კადრებიც რაც გადის, სრულ დადგმული და დამონტაჟებულიც რომ იყოს, თქვენ ანალიზი გააკეთეთ და ბრძანეთ. გისმენთ? გაყალბდა, მიღებულია თქვენი ხმა. მადლობა ბატონო რომ დაგვიკავშირდით. 5-5-7-88-55-88 ხელისუფლება აცხადებს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა, ხოლო ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ტოტალურად გაყალბდა არჩევნები და მიტაცებულია არჩევნები საქართველოში. არც ერთი პარტია პრაქტიკულად არ შედის პარლამენტში. ერთპარტიულ პარლამენტს ვიღებთ სავარაუდოდ, ნახოთ, დავაკვირდეთ ვითარებას რა იქნება და როგორ განვითარდება. მაგრამ მანამდე თქვენი პასუხი როგორია? მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა? გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ? მოკლედ აღარ გწნენიათ რა. დიახ ან არა? დიახ ან არა? არ გაყალბდა. არა, მიღებულია თქვენი ხმა. ისი უნდა შევხვდეს ახლა ვთქვი რომ ხელისუფლება აცხადებს არ გაყალბებულაო არჩევნები. ხოლო ოპოზიცია აცხადებს გაყალბდაო და თქვენ როგორ აფასებთ მეთქი გეკითხებით და რისი უნდა მწვენოდეს ჟურნალისტი თუ შეკითხვას ვსვამ. დიდი ბოდიში მაპატიეთ რა. ნუ ბრაზდებით ეს ქართული ოცნების მხარდამჭერები ასე ძალიან. თავშეკავებულობა გამოიჩინეთ, გთხოვთ. და ჟურნალისტებს ნუ ესხმით თავს. მით უმეტეს ისეთ ჟურნალისტებს, რომლებმაც მთელი ცხოვრება იბრძოლეს და მე ჩემ თავზე საუბარი არ მიყვარს, მაგრამ იმ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმთან ბრძოლის გამო და დამენგრა მთელი ცხოვრება და გამინადგურდა ჯანმრთელობა. და ეხლაც იგივე გზას გავდივართ კიდევ, უკეთესი არაფერი არ ხდება ამ ქვეყანაში. ზარია, გისმენთ? გაყალბდა. მიღებულია თქვენი პოზიცია, გამარჯობა. გასაგებია. 5-5-7-88-55-88 მიგაჩნიათ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა, ეს არის ობიექტივის პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი შეკითხვა. ხელისუფლება ამბობს რომ არჩევნები ობიექტურად ჩატარდა, ოპოზიცია კი ამბობს რომ გაყალბდა. როგორია თქვენი განწყობა და შეხედულება? გისმენთ? არ გაყალბდა, არა, არ გაყალბდა. მიღებულია. დიდი მადლობა თქვენს არისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვიკავშირდებით ღია ეთერში და აფიქსირებთ თქვენს შეხედულებებს. ძალიან მარტივია კითხვა და მარტივია, რა თქმა უნდა, პასუხიც თქვენი მხრიდან.
მოკლედ გვიპასუხეთ, დღეს ასეთი ფორმატი გვაქვს, სურს ბევრი ზარი მოვასწროთ, სხვა გადაცემებში კი უკვე შეფასებით ნაწილში შეგიძლიათ დარეკოთ და გაშალოთ თქვენი პოზიციები. ამაში ჩვენი ეთერი ხელს არ შეგიშლით, კარგად იცით როგორი გახსნილი და ღია გადაცემები გვაქვს, სადაც ყველგან თქვენ გისმენთ და თქვენ ხართ პრიორიტეტი ნებისმიერი პოზიციის მიუხედავად. არც ერთი არხი არ იყო არჩევნების წინ ასეთი ღია მოსახლეობისთვის. ყველგან ჩაკეტილი იყო სივრცე. არ უსმენდნენ ადამიანებს რისი თქმა უნდათ, ჩვენ გვქონდა გახსნილი ეთერი და გახსნილი გვაქვს ხალხისთვის. თუნდაც გვაკრიტიკონ, თუნდაც ზოგიერთმა შეურაცხყოფა მოგვაყენო, იყო დღეს რამდენიმე ასეთი ზარი, ჩვენ ამას ვიღებთ მშვიდად. მართალია ემოცია მაინც შეიძლება ხანდახან გამოჩნდეს, მაგრამ გისმენთ და ვიღებთ ამას. ზარია, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით, როგორ გვიპასუხებთ? გაგავდა, გაგავდა. გასაგებია. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. მადლობა რომ დაგვირეკეთ ნომერზე 557 88 55 88. ახლა ხაზი თავისუფალია სხვათა შორის მე მანიშნებენ და მინიშნება ეს ერთგვარი მათთვის, ვისაც დარეკვა უნდა და ვერ მოახერხა, ან ვერ ახერხებს იმის გამო რომ გადატვირთვაა ხოლმე, გადატვირთულია ხაზები. აი უკვე ზარია გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ? არ გაყალბდა. მიღებულია. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. ხელისუფლება აცხადებს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა. პრაქტიკულად თითქმის ყველა პარტია, რომელიც არჩევნებში მონაწილეობდა, აცხადებს, რომ არჩევნები ტოტალურად გაყალბდა. გამოვლინდა ამომრჩევლებზე ზეწოლის, მუქარისა და მოსყიდვის უამრავი ფაქტი, ამბობენ პარტიები, ხოლო ხელისუფლება ამ ყველაფერს უარყოფს. ზარია, გისმენთ? მიშას მონებოთ თქვენ. მადლობა დიდი ზარისთვის. დავიღალეთ ამ სულელური პროპაგანდისგან, რომ ხელისუფლებას თუ აკრიტიკებ, ან სიმართლეს ლაპარაკობ და ეს ქართულ ოცნებას არ მოსწონს, ამ შემთხვევაში მიშას მონახარ. რა მიშას მონა ჩვენ ვართ, ობიექტივის წამყვანები ან მე, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ბრძოლა დავიწყე, მას შემდეგ რაც მოვიდნენ ისინი ხელისუფლებაში, მთელი ცხოვრება მაგათთან ბრძოლაში გავლია. ალბათ თქვენ საერთოდ არ გახსოვთ ეს, იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ თქვენ იქნებოდით ნაციონალური მოძრაობის მხურვალე მხარდამჭერი, როდესაც მე მიჭერდნენ, მაკავებდნენ, მარბევდნენ და ხელყუმბარას აგდებდნენ ჩემს საცხოვრებელ სახლში და მკლავდნენ ლამის. მაშინ თქვენ ნაციონალი იქნებოდით და დღეს მე მეძახით ნაცი ხარო. იმის გამო რომ სიმართლეს ვამბობ და ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს, იმ უპატრიოტეს ხალხს, იმ ერთგულ და ეროვნულ ხალხს, ვინც ამ ტელევიზიას უსმენთ, როგორ ბედავთ ამას საერთოდ. ზარია, გისმენთ? არა. გამარჯობა. არა. არა, მიღებულია, დიდი მადლობა. დავიღალეთ იმით, რომ მუდმივად უნდა გავჩუნდეთ იმის გამო რა უსამართლობაც ხდება ჩვენს წინააღმდეგ, რომ ვიღაცამ ნაციონალი არ დაგვიძახოს. რა ნაციონალები, ვინ ნაციონალები, მთავარი ნაციონალი დღეს ქართული ოცნებაა, რომელიც ღუპავს ქვეყანას და ხელისუფლების გადაბარება ხდება, სავარაუდოდ ამისთვის ემზადებიან. და ნაციონალებისთვის გადაბარებას აპირებს და თქვენ ამ ანალიზს ვერ აკეთებთ ბატონო, მაინც იმ წინა ზარის ავტორს გავყევი, იმიტომ რომ ცოტა მაინც მწყინს სადღაც, როდესაც ასეთ შეურაცხყოფას მოგაყენებენ. ზარია, გისმენთ? ალო. გისმენთ? ხო, გაყალბდა, ძმაო, სამი კაცი გეუბნებით მოეჭვეთი რა. მიღებულია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. ჩვენს სტუდიაში შეგიძლიათ დარეკოთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე. ზარია, გისმენთ? ალო, გაყავდა უსინდისოდ გაყავდა. დიდი მადლობა პოზიციისთვის. მადლობა ქალბატონო თქვენ, რომ დაგვიკავშირდით და თქვენი პოზიცია გამოთქვით. დღევანდელი დღის, დღევანდელი საქართველოს ყველაზე მთავარი საკითხი ეს არის, გაყალბდა თუ არა არჩევნები. თქვენ როგორ ფიქრობთ? გისმენთ? დიახ, გაყალბდა. მიღებულია თქვენი ხმა პირდაპირ ეთერში. მე გადაცემის მსვლელობისას ვისაუბრე იმაზე, რომ ხელისუფლება ამბობს, რომ ობიექტურად არის არჩევნები ჩატარებული, რამდენიმე სადამკვირვებლო ორგანიზაციაც ადასტურებს ხელისუფლების ამ პოზიციას, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და მშვიდად ჩაიარა არჩევნებმა. თუმცა აბსოლუტურად ყველა პარტია, რომელიც ფაქტებს და მტკიცებულებებს აქვეყნებენ, ამბობენ, რომ ტოტალურად იქნა მიტაცებული და გაყალბებული არჩევნები. ახლა არჩევანი, უпростоრად შეფასება თქვენზეა საზოგადოებაზე. როგორ ფიქრობთ, გაყალბდა თუ არა არჩევნები? გამარჯობა. გაყალბდა, მართლა. მიღებულია თქვენი ხმა.
ქალბატონო, მადლობა ზარისთვის. ეს ტელერადიო კომპანია ობიექტივია, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმაუწყებლობთ და გისმენთ თქვენ, ჩვენს ერთგულ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, ამიტომ დაგვიკავშირდით და გვითხარით, რას ფიქრობთ ამ უმნიშვნელოვანეს საკითხზე. ეს ძალიან საინტერესოა. იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ თქვენ ქართველი ხალხი წყვეთ ამ ქვეყნის ბედს და თქვენი შეფასება აქ უმნიშვნელოვანესია და მხოლოდ შეფასების თემა არ არის, გაყალბდა თუ არა არჩევნები, აქ ფაქტების საკითხიც არის, უნდა დამტკიცდეს ეს. და ეს მტკიცებულებები უნდა მოგროვდეს, შეიკრიბოს და წარედგინოს საზოგადოებას რაღაც გარკვეულ ნაწილს კადრების სახით ჩვენც გაჩვენებთ, აი რა ხდებოდა უბნებზე, ნაწილი უბნებისა ჩანს კადრში, ზოგიერთ უბანზე ძალიან მშვიდობიანად მიმდინარეობდა, მაგალითად მე, როდესაც მივედი ხმის მისაცემად, ძალიან მოწესრიგებულად, უპრობლემოდ მივეცი ხმა და აპარატმა მიიღო ეს ჩემი ბიულეტენი. არანაირ გარღვევას იქ არ შევსწრები ვარ მე. უნდა ვთქვა სიმართლე, მაგრამ სხვა უბნებზე რაღაც სხვა ხდებოდა აი კადრებში რა ვითარებაა, როგორი დაძაბულობა და ერთმანეთის ცხვირპირის დამტვრევა მიდის და მუქარა და შევიწროვება. გისმენთ? ალო. გისმენთ? არა. გასაგებია. დიდი მადლობა თქვენს არისთვის. დაველოდოთ მორიგ ზარს. ძალიან სწრაფად შემოვიყვანოთ, გთხოვთ მორიგი ზარი, არ ვალოდინოთ და სასწრაფოდ მივიღოთ. გამარჯობა, გისმენთ? გეცადე, ასეთი სუფთა არჩევნები არ ყოფილა არასოდეს. აბაი, თუ მიღებული არა, მოკლე პასუხი გვაქვს ჩვენ დღეს. გასაგებია, მიღებულია თქვენი ხმა, არ გაყალბებულა, ამბობთ თქვენ, ხელისუფლება ამაში გვარწმუნებს ოპოზიციას, საწინააღმდეგოს გვეუბნება, ჟურნალისტებსაც გვაქვს გარკვეული ფაქტები და მონაცემები ამასთან დაკავშირებით და მოდით საერთო ანალიზი გავაკეთოთ. რას ფიქრობთ თქვენ საზოგადოება ამ თემაზე? გისმენთ? არ გაყალბებული. მიღებულია. მადლობა თქვენს არისთვის, ქალბატონო. 557-88-95-88 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. პირდაპირ ეთერში მაუწყებლობს ობიექტივი, როგორც რადიო სიხშირეზე, ასევე ტელევიზიით და ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს უსვამთ შეკითხვას ამ თემასთან დაკავშირებით. როგორ მიგაჩნიათ, გაყალბდა თუ არა არჩევნები? გამარჯობა, გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა, დაიწყეთ საუბარი. დავემშვიდობოთ, უნდა დავემშვიდობოთ. მე ვცდილობ უკვე შედეგების გამოთვლა დავიწყო ნელ-ნელა, ბოლოსკენ მივდივართ პროცენტული მაჩვენებლის. ზარია ეთერში, გისმენთ? ალო. გისმენთ? არ გაყალბებულა. არ გაყალბებულა, მიღებულია თქვენი ხმა. ქალბატონო და დაფიქსირებულია თქვენი პოზიცია. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმაუწყებლობთ, ეს ტელერადიო კომპანია ობიექტივია და ვსვამთ უმნიშვნელოვანეს შეკითხვას, გაყალბდა თუ არა არჩევნები. და ამიტომ თქვენი პასუხები გვაინტერესებს ძალიან. ზარია, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ილია. გამარჯობა. 13 მეტი არა. რა თქმა უნდა გაყალბდა. აი ბოლო გამოშვების წინა დააგვირგვინა ასეთი იდეალური არჩევნები არ ჩატარებულა. თუმცაცო. აი დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. ვასრულებთ ამით გადაცემას. ერთი ზარიც თუ არის ბოლო ზარი მივიღოთ აუცილებლად არ ვალოდინოთ და შემდეგ დავასრულოთ. ზარი თუ არის მივიღოთ ეთერში, შემატყობინეთ. გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ. გაყალბდა როგორ რაო. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. ახლავე გეტყვით პროცენტულ მაჩვენებელს. ესე იგი პროცენტული მაჩვენებელი ასეთია 38% ამბობს რომ არ გაყალბებულა 61% ამბობს რომ გაყალბდა უფრო ზუსტი რომ იყოს ჩემი შედეგები 38.18% აცხადებს რომ არ გაყალბებულა დიახ გაყალბდა აცხადებს მოსახლეობის 61.82%. რა თქმა უნდა, გულისხმობ იმ მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, ვინც დარეკა და ბოლო ზარია მივიღოთ ეთერში. გისმენთ? გისმენთ, როგორ გვიპასუხებთ? არ არის კავშირი. მადლობა ყველას, თითოეულ რადიო მსმენელს და
ტელემაყურებელს იმისთვის რომ გვისმენდით ან გვიყურებდით, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ დღეს ობიექტივის ეთერში გქონდა გამოკითხვა ასეთი ტიპის, თქვენი აზრით, თქვენი შეფასებით გაყალბდა თუ არა არჩევნები. გამოკითხულთა 61.82% ამბობს რომ დიახ გაყალბდა, აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს ამას, არა არ გაყალბებულა ამბობს გამოკითხულთა 38.18%. მე ილია ჩაჩიბაია ვარ, გემშვიდობებით, ნახვამდის.